მოგესალმებით, გამოდონება და ბატონობა, მადლობას გადაგიხდით პირველ რიგში პარლამენტში მობრძანებისათვის, მივესალმებით ჩვენ სტუმრებს, განსაკუთრებით დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს, მივესალმებით ჩემს კოლეგებს, პარლამენტის წევრებს, პარლამენტის აპარატის წარმომადგენლებს. მე მინდა იმ თავისუფლად მადლობა გადავუხადო ევროკავშირს და კონკრეტულად ევროკავშირის დელეგაციას და კონკრეტულად ბატონ იანოს შერმას ძალიან მყარი მხარდაჭერისთვის, რომელსაც ისინი აღმოუჩენენ საქართველოს და კონკრეტულად საქართველოს პარლამენტს, ეს მხარდაჭერა და თანადგომა არის ნამდვილად ფასდაუდებელი ჩვენთვის. ეს მხარდაჭერა არის გამოხატული მათ შორის კონკრეტულ აქტივობებში, კონკრეტულ პროექტებში და მე მინდა აღვნიშნო, რომ ევროკავშირის პროექტები არის ყოველთვის განსაკუთრებულად შედეგზე ორიენტირებული, რისთვისაც მინდა მე კიდევ ერთხელ ევროკავშირის და ევროკავშირის დელეგაციას ბატონ იანოს უღრმესი მადლობა გადავუხადო. ჩვენ გვაქვს დღეს ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, საქმე ეხება პროექტს, რომელიც დაკავშირებულია პარლამენტის საზედამხედველო ფუნქციების განვითარებასთან, გაძლიერებასთან და ეს უნდა გაკეთდეს განსაკუთრებით თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროში. ეს არის პარლამენტისთვის განსაკუთრებული პრიორიტეტი, ჩვენ არაერთხელ გავიკეთებია განცხადება იმის თაობაზე, რომ პარლამენტი საჭიროებს თვისებრივ პოლიტიკურ და ინსტიტუციურ გაძლიერებას. ჩვენ გვაქვს ორი ძირითადი ფუნქცია. ეს არის კანონშემოქმედება და ეს არის ზედამხედველობა, კონტროლი და ჩვენ გვჭირდება თვისებრივი გაძლიერება, როგორც ერთი, ისე მეორე მიმართულებით. ამისათვის იგეგმება კონკრეტული ნაბიჯები, კონკრეტული გეგმები აქვს საქართველოს პარლამენტს კანონშემოქმედებითი ფუნქციების განსავითარებლად და კიდევ უფრო მნიშვნელოვანი და პრიორიტეტულია ჩვენი საზედამხედველო ფუნქციების განვითარება. ჩვენ მივიღეთ ახალი რედაქცია საქართველოს კონსტიტუციის, რომლითაც გაძლიერდა შესაბამისი მექანიზმები, პარლამენტს აქვს ახლა უკეთესი რესურსები იმისათვის, რომ განახორციელოს ზედამხედველობა აღმასრულებელი ხელისუფლების საქმიანობაზე, შესაბამისად ჩვენ სათანადოდ უნდა გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობა. ასევე მიმდინარეობს მუშაობა პარლამენტის რეგლამენტზე, რომლითაც უნდა დაკონკრეტდეს ჩვენი საზედამხედველო ფუნქციები და უნდა დაკონკრეტდეს შესაბამისი კონკრეტული ინსტრუმენტები. ამ ყველაფერში ჩვენ გვჭირდება, რა თქმა უნდა, ძალიან მყარი თანადგომა განსაკუთრებით ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან, თანადგომა ასევე სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან და კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ ეს პროექტი, რომელსაც ჩვენ ვიწყებთ დღეს ოფიციალურად, არის ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი, რომელიც იქნება შეტანილი ამ პროცესში. პარლამენტი არის ჩვენს დღევანდელ სისტემაში, კონსტიტუციურ სისტემაში ცენტრალური რგოლი. შესაბამისად, პარლამენტის ქმედითობაზე არის დიდწილად დამოკიდებული ის, თუ რამდენად ქმედითი იქნება ზოგადად დემოკრატიული სისტემა საქართველოში. შესაბამისად, საქართველოს პარლამენტი საჭიროებს განსაკუთრებულ თანადგომას, საჭიროებს მხარდაჭერას და მე კიდევ ერთხელ მადლობას ვუხდით ჩვენს პარტნიორებს მხარდაჭერისა და თანადგომისთვის. პარლამენტის გაძლიერება ნიშნავს ქართული დემოკრატიის გაძლიერებას და მიმართულებით ჩვენ ძალიან აქტიურად ვითანამშრომლებთ, როგორც ევროკავშირთან, ასევე ყველა სხვა პარტნიორთან, რომელიც დაინტერესებულია საქართველოში დემოკრატიული პროცესების სათანადოდ წარმართვით. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ასევე მადლობას გადავხდით პროექტში ჩართულ თითოეულ ადამიანს. პროექტი არის საიმედო ხელში. მე მინდა ამისათვის მადლობა გადავუხადო ევროკავშირის დელეგაციას. კიდევ ერთხელ მინდა ყველას გისურვო წარმატებები. უღრმესი მადლობა. მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ევროკავშირს ასეთი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის მხარდაჭერისთვის. თავისთავად ცხადია, საპარლამენტო კონტროლი, როგორც დემოკრატიული მმართველობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფორმა ჩვენი ქვეყნისთვის არ არის მხოლოდ დემოკრატიული სტანდარტის გამოყენება. ეს არის ძალიან სწორი ბუნებრივი პროცესი ჩვენი ქვეყნისთვის, რაც ძალიან ეფექტურია და მნიშვნელოვანი ზეგავლენა ზემოქმედება აქვს ქვეყნის მმართველობას. მე შემიძლია გითხრათ, რომ საპარლამენტო კონტროლი არ არის ვინმეს ინსპექტირება, ეს არის ურთიერთსასარგებლო პროცესი, რომელიც ექვემდებარება და ეფუძნება გამჭვირვალობას, ღიაობას და ურთიერთსასარგებლო მოქმედებას. ამიტომ ეს პროექტი ჩვენთვის კიდევ ერთი მხარდამჭერი იქნება იმისათვის, რომ ის ძალიან სწორი პროცესი, რაც ჩვენ წამოვიწყეთ, ეფექტურად მივიყვანოთ სასურველ შედეგამდე. მე პატარა ისტორია მინდა გავიხსენო. მე ვხედავ ჩემს კოლეგებს, ყოფილ კოლეგებს არასამთავრობო სექტორიდან, რომელთაც მივესალმები. თქვენ იცით, რომ 13 წელი მეც არასამთავრობო სექტორს წარმოვადგენდი, მუშაობდი თავდაცვის უსაფრთხოების საკითხებზე და
ჩემს ორგანიზაციასაც ჰქონდა ევროკავშირის პროექტი. თუმცა არა თუ პარლამენტში მოხდა მისი პრეზენტაცია, არამედ რიგ შემთხვევებში non-gratაც კი იყო ჩვენი ორგანიზაცია, იმიტომ რომ სამოქალაქო დემოკრატიულ კონტროლს ეწეოდა. ამიტომ ის, რასაც დღეს მე ვხედავ, ჩემთვის არის ძალიან სწორი პროგრესი, ძალიან სწორი დამოკიდებულება როგორც დემოკრატიული ღირებულებისა და პრინციპის მიმართ, ასევე სამოქალაქო სექტორის მიმართ და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ამ პროექტის მხარდაჭერისთვის. Mr. Speaker, Excellencies, ladies and gentlemen, I think you know that the European Union is becoming increasingly active in the area of security. This is reflected in our recent programmatic documents in the global strategy of the European Union and also in our documents which set out European Union policy for the neighborhood. Of course, this is a complex process, and this process will have to be fully in line with our general principles of democracy, rule of law, and human rights. The European Union will be becoming more and more active in security sector reform, more and more active in conflict prevention and conflict resolution, in anti-terrorism and anti-radicalization. This will require, on our part and on the part of our partners, an even more coordinated effort. And we know it is a very complex task. And throughout this process, it will be crucial to ensure continuous democratic control. So therefore, it will be of utmost importance that we continue strengthening the capacity and also further developing, widening the capacity of the institutions in charge of this. We have done quite a lot together with Georgia through a wider framework, the public administration reform. And we will continue the public administration reform supported by important European Union resources. Let me say that we very highly value the results of this reform achieved so far. And we know how important in this process the Parliament is, and how active the Parliament has become in supporting this reform. So let me pay tribute to the increasing role of the Parliament in this process, and tribute personally to the Speaker of the Parliament, who has becoming really a guiding force of this process. So seeing these tendencies, the European Union's increased efforts, and then the progress in Georgia, and the role in this of the Parliament of Georgia, it is very timely that we launch this project. The project that will support security sector and oversight of security sector in Georgia by the Parliament comes in addition of ongoing programs and projects of the European Union supporting capacity building in the Parliament. But this project is particularly timely. And we hope very much that this will be the parting point of an important initiative and for work that we will be continuing to doing for the years to come. For that, obviously, we need the active contribution and participation of the committees of the Parliament. We need very much the support of the members of the Parliament. We know that this is a time when the Parliament is making important efforts in implementing the new constitution. There is a change. There will be a change also in the rules of procedure of the Parliament. And I think that all this capacity building effort comes very much in line with the overall tendency in the Parliament, but at the same time also with the policy of the European Union. So I would like to thank you for the attention you pay to this project, and we look forward very much to working with all of you, and in particular, Mr. Speaker and the leaders